Сул цотахнис цин Дженнифер Лопесма The Hollywood Reporters гулахтили интервью мисца, садац ганацхада ро мас карьерис дасацқиши сексуалура давицроებდნენ. Саубари ერთ-ერთი ფილმის გადაღებების დაწყებამდე რეჟისორის მოთხოვნაზე, მსახიობს კერდი მოეშიშვლებინა, თუმცა ჯეილომ უარი განაცხადა და რეჟისორს უთხრა რომ ამას მხოლოდ გადასაღებ მოედანზე კამერის წინ გააკეთებდა. Манме გადაღების დაწყებამდე მთხოვა მკერდი მომეშიშვლებინა, რაზეც რა თქმა უნდა უარი განვაცხადე. Აცხადებს ვარსკვლავი თუ რომელი ფილმის გადაღებებზეა საუბარი ან რომელი რეჟისორი ავიწროებდა ლოპეს ჯერჯერობით უცნობია. Უკანასკნელი ერთი წელი პინკისთვის საკმაოდ დატვირთული აღმოჩნდა. Მუსიკოსი მსოფლიო ტურნეში იმყოფებოდა, სადაც ნამდვილად ბოლომდე დაიხარჯა. Სწორედ ამიტომ ვარსკვლავი 2020 წელს მუსიკისგან დროებით დასვენებას აპირებს. Როგორც იცით, მომღერალს ორი შვილი ჰყავს, ის აპირებს, რომ თავის შვილებსა და მეუღლეს დაუთმოს. ვილოუ სკოლაში ბრუნდება, ჯეიმსონი კი სკოლისთვის ემზადება. ჩემი მეუღლე მე მხარს ყოველთვის მიჭერს, ახლა ჩემი ჯერია, განაცხადა მომღერალმა. შეგახსენებთ, რომ პოპ ვარსკვლავს წელს ჰოლივუდის დიდები ხეივანში ვარსკვლავი გაუხსნეს. Pop Warsklovis Britney Spears' Beverly Hills' სახლი 7.5 მილიონ დოლარად იყიდება. Ეს სწორედ ის სახლია, სადაც მომღერალი თავის მეუღლესთან, Kevin Federline-თან ერთად ცხოვრობდა. Სახლში მოთავსებულია სპეციალური ოთახი, სადაც Britney ვარცხნილობებსა და მაკიაჟს იკეთებდა. Სახლში ასევე ღია აუზია განთავსებული, რომელიც ზღვის წყლითაა სავსე. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ Britney ამ სახლში სწორედ მაშინ ცხოვრობდა, როდესაც მას რთული ცხოვრებისეული ეტაპი ჰქონდა და მას დეპრესია აღენიშნებოდა. Შეგახსენებთ, რომ ფედერლაინთან სპირს ორი შვილი ჰყავს.